მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა სივრცე დიალოგისთვის. მე ჟურნალისტი ნინო ვაშალომიძე ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია გახარია საქართველოსთვის პოლისწაბჭოს წევრი თამარ კეკენიძე. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და ჩვენთან ხართ ჩართვით. ჩვენი საუბრის თემა, მთავარი თემა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია და უშუალოდ სანამ გურიაზე გადავალთ, მანამდე მაინტერესებს თქვენი პარტიის მოლოდინები და იმედები არჩევნებთან დაკავშირებით. იმ ფონზე, როცა არის ქვეყანაში 60-მდე პოლიტპატიმარი, მათ შორის პოლიტიკოსები. თქვენი პარტიის ლიდერი არის საზღვარგარეთ და ვერ ჩამოდის. არის საერთაშორისო ორგანიზაციების არაერთი რეზოლუცია და წერილი, რომელიც ძალიან მკაცრი და ძალიან გამაფრთხილებელია. ასევე არის ბოიკოტში მყოფი პარტიები, რომლებიც არ აღიარებენ ამ თვითმმართველობის არჩევნებს. არის საზოგადოება, რომლებიც ბოიკოტს უცხადებენ არჩევნებს. თქვენ რა მოლოდინები გაქვთ, რას მიიღებთ ამ არჩევნებისგან? თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები და მიზეზები, რეალურად სწორედ სპეციალურად შექმნა ქართულმა ოცნებამ ის რეალობა, რომ მაქსიმალურად ხელი შეეშალა პოლიტიკური პარტიებისთვის, რომ გადაწყვეტილება მიეღოთ მონაწილეობა მუნიციპალურ არჩევნებში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სწორედ ქართული ოცნების ინტერესშია ის, რომ პოლიტიკური პარტიები არ იყვნენ ჩართულები მუნიციპალურ არჩევნებში და მათ მისცემოდათ შესაძლებლობა, რომ 64 მუნიციპალიტეტში უბრძოლველად გაემყარებინათ საკუთარი ძალაუფლება. რა თქმა უნდა, ჩვენ ამის საშუალებას ვერ მივცემდით ქართული ოცნების რეჟიმს, ამიტომ პირველივე დღიდანვე ვთქვით, რომ ჩვენ მივიღებდით მონაწილეობას მუნიციპალურ არჩევნებში და რომ ჩვენთვის არჩევნებში მონაწილეობა და მუნიციპალურ არჩევნებში მონაწილეობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი გზა იმისთვის, რომ მაქსიმალურად გაგვეფართოვებინა პროტესტი, მაქსიმალურად გამოგვეყენებინა ეს შესაძლებლობა, რომ მივსულიყავით მათ შორის იმ ადამიანებთან, რომლებიც შეიძლება ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების დროს ჯერ კიდევ მხარს უჭერდნენ ქართულ ოცნებას, მაგრამ შემდეგ ნახეს, რომ ქართულმა ოცნებამ გააყალბა არჩევნები, ქართულმა ოცნებამ ვერ შეასრულა ის დანაპირებები და ტყუილები, რის დაჯერებასაც ცდილობდა მათ შორის საკუთარი ამომრჩევლისთვის, რომ ისინი ზრუნავდნენ საქართველოს ევროპულ ინტეგრაციაზე და მათ მკაფიოდ დაინახეს თუ როგორ გაჩერდა ევროპული ინტეგრაცია, ქართული ოცნება საკუთარ ამომრჩეველს პირდებოდა მშვიდობას და რეალურად ოქტომბერში ვნახეთ თუ რა ტიპის მშვიდობა დაამყარეს, როგორ იძალადეს ახალგაზრდებთან, რომლებიც გამოხატავდნენ საკუთარ პოზიციას ევროპული მომავლის დაკარგვის გამო. ჩვენ ვნახეთ და ქართული ოცნების ამომრჩეველმა ნახა როგორ იძალადა ქართულმა ოცნებამ არა მხოლოდ ახალგაზრდებზე, არამედ მედიის ეს ყველაფერი გასაგებია და თქვენ შესაბამისად, ანუ ჩვენთვის არჩევნებში მონაწილეობა არის ბრძოლის გაგრძელება და რა შეცვლის ამოცემულობით არჩევნებში მონაწილეობა. იმ მხრივ, როცა თქვენი პარტიის წარმომადგენლები და თქვენი პარტია ამ ხელისუფლებას არალეგიტიმურს ეძახის. რა შეცვლის ამ არჩევნებში მონაწილეობა იმ ფონზე, როცა თქვენი გადმოსახედიდან არალეგიტიმური ხელისუფლება ატარებს არჩევნებს და თქვენ შედიხართ ამ არჩევნებში. რა შეცვლის ეს არჩევნები ქართული ოცნების ლეგიტიმაციასთან არ არის დაკავშირებული. ეს არჩევნები, მუნიციპალური არჩევნები გათვალისწინებულია კონსტიტუციით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მუნიციპალური არჩევნები ვერ მოახდენს საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმაციას. ეს არის ორი აბსოლუტურად სხვადასხვა პროცესი და თქვენ ასევე აღნიშნეთ საერთაშორისო პარტნიორების დამოკიდებულება. უბრალოდ გეტყვით, რომ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმაცია არ მოხდება. მათ ძალიან მკაფიოდ გამოხატეს საკუთარი დამოკიდებულება ამ პროცესის მიმართ და დღემდე ასევე რჩევა და რეკომენდაცია იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომ არ შესულიყო პარტიები, ოპოზიციური პარტიები თქვენ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში. თქვენ საუბრობთ სავარაუდოდ ევროპარლამენტზე, რომელშიც საუბარია იმაზე, რომ ისინი თვლიან, რომ ეს არჩევნები არ იქნება სამართლიანი. რა თქმა უნდა, ჩვენც ვთვლით, რომ ეს არჩევნები არ იქნება სამართლიანი და სწორედ აი ამ
უსამართლო პირობებში ვართ მზად რომ ჩავერთოთ და ჩართულები ვართ ამ საარჩევნო პროცესში, რაც შეეხება ზოგადად პარტნიორების დამოკიდებულებას და ჩვენ მუდმივი კონტაქტი გვაქვს საერთაშორისო პარტნიორებთან, მათ შორის იმ რეალობაში, როდესაც გიორგი კახარია დღესაც იმყოფება ევროპაში, თქვენ ვერ ნახავთ ვერცერთი სახელმწიფოს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციამ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, იმიტომ რომ ეს მათთვის აბსურდია. ისინი ასეთი კატეგორიულები არ არიან, თუმცა რეკომენდაციით კიდია. დავასრულოთ თუ შეიძლება, ვერცერთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ვერ მოუწოდებს ოპოზიციურ პარტიებს მიიღონ თუ არ მიიღონ მონაწილეობა. ეს არის შიდა პარტიული გადაწყვეტილება და მათ და ყველასთვის დემოკრატიის მთავარი პრინციპი არის მთავრობის ცვლილების მცდელობა არჩევნებით. შესაბამისად, თქვენ ვერც აქამდე მოისმენთ და ვერც შემდგომში ვერ მოისმენთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ან ჩვენი სხვა პარტნიორების მხრიდან რაიმე ტიპის მოწოდებას, რომ მუნიციპალურ არჩევნებში მაშინ ასე დაგისვამთ შეიძლება. მაშინ ასე დაგისვამთ ქალბატონო თამარ კითხვას. ეს ემსახურება არჩევნებში შესვლა თქვენი პარტიის, ასევე ლელოს. ემსახურება თუ არა იმას, რომ მოსუფთავებულ პოლიტიკურ ველზე, როცა ოპოზიციური პარტიები არ ღებულობენ მონაწილეობას, თქვენი მიზანი არა გამარჯვება, არამედ თავარი ოპოზიციური პარტიად გადაქცევა. ამას ხომ არ ემსახურება ყველაფერი. მე ვაჟღერებ ოპოზიციის აზრს და შეხედულებას. კი, მესმის. მე არ ვთვლი, რომ ოპოზიციური ველი არის მოსუფთავებული. იმ პარტიებმა, ვინც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ბოიკოტი გამოუცხადონ არჩევნებს, ეს მათი გადაწყვეტილება, მათგან განსხვავებით ჩვენ არ ვესხმით მათ თავს და არ ვუწოდებთ მათ მოღალატეებს, ეს მათი ტაქტიკური გადაწყვეტილება. ჩვენ ლელოსთან ერთად გადავწყვეტეთ, რომ მიგვეღო ამ არჩევნებში მონაწილეობა, გავაფორმეთ მემორანდუმი და ამ მემორანდუმის და თანამშრომლობის ფარგლებში ვცდილობთ, რომ თუნდაც იმ ძალიან მძიმე პოლიტიკურ რეალობაში შევძლოთ ორმა განსხვავებულმა პარტიამ საერთო ინტერესის და ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე მივახციოთ შეთანხმებას კანდიდატების გარშემო და რამდენიმე დღის წინ თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ მიუხედავად სირთულეების და შევძელით მათ შორის პარტიული კანდიდატების შესახებ გადაწყვეტილების მიღებას და შეთანხმებას, ამ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე შეთანხმებები სხვა მუნიციპალიტეტების გარშემო, მათ შორის გულისხმობ მუნიციპალიტეტებს გურიის რეგიონში, ჩვენ არც ერთ რაიონში არ ვიქნებით ერთმანეთის კონკურენტები და ყველგან მერობის იქნება ეს. აი კონკრეტულად რო გითხრათ აი რას ითვალისწინებს თქვენი მემორანდუმი? ეს იქნება შეთანხმება ლელოს და თქვენ შეთანხმებაზე ვსაუბრობ. ეს იქნება შეთანხმება მხოლოდ მერობის კანდიდატებთან დაკავშირებით თუ მაჟორიტარებთან დაკავშირებითაც? მადლობა ამ კითხვისთვის. ჩვენი მემორანდუმი ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ როგორც მერობის, ასევე მაჟორიტარების ირგვლივ გვექნება შეთანხმება. ანუ არც ერთ რაიონში არ იქნება რეალობა, როდესაც ჩვენი მაჟორიტარები ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. ჩვენ გვეყოლება შეთანხმებული კანდიდატი, ზოგიერთ რაიონში ეს იქნება ჩვენი პარტიის წარმომადგენელი, ზოგიერთ რაიონში და მაჟორიტარულ ორგში ეს იქნება ლელოს წარმომადგენელი და ჩვენ ერთმანეთს მხარს დაუჭერთ. შესაბამისად, ჩვენ ერთმანეთთან კონკურენციაში არ ვიქნებით. რა თქმა უნდა, პარტიული სიები წარმოდგენილი გვექნება ცალ-ცალკე, ანუ ამომრჩეველს მათ შორის გურიაში შეიძლება არჩევანი გააკეთოს პარტიებს შორის, მაგრამ მაჟორიტარი იქნება მხოლოდ ერთი. იქნება ან 25, ან იქნება 9. ჩვენ ერთმანეთთან კონკურენციაში არ ვიქნებით და ბოლო წლების განმავლობაში ვფიქრობ, რომ ეს ვადა როდის ვიცი რომ იწურება 4 სექტემბრამდე ვალდებულება გაქვთ რომ წარადგინოთ და როდის გაიცნობს თქვენს კანდიდატებს ჩვენი ამომრჩეველი უკვე? თქვენ სწორედ თქვით, წარდგენის ვადა არის 4 სექტემბერი. ჩვენ პირველი წარდგენები უკვე განვახორციელეთ უკვე თბილისიდან დავიწყეთ. შემდეგ კვირას გაგრძელდება და თვის ბოლომდე მაქსიმალურად ვადების დაცვით და უმოკლეს ვადებში ყველა რაიონში წარმატგენთ როგორც მერობის კანდიდატებს, ასევე მაჟორიტარობის კანდიდატებს. და რაზე აკეთებთ არჩევანს? ეს იქნება პოლიტიკოსი წინა გადაცემაში, როცა ბატონი გიორგი გვყავდა სტუმრად, თქვენი პარტიის წარმომადგენელი განაცხადა, რომ ცნობადი რომელიც საზოგადოებას უყვარს, საზოგადოება ენდობა. ახლა ამჯერად როგორ პოზიციაზეა პარტია და ანუ ლელოსთან ერთად შეთანხმებით ვის წარადგენდა რაზე აკეთებთ ფსონს?
რა თქმა უნდა, როგორც ბატონმა გიორგი აღნიშნა, აქცენტი კეთდება ერთის მხრივ იმ ტიპის კანდიდატებზე, რომლებიც შეიძლება არ არიან არც ლევლის წევრი და არც ჩვენი პარტიის წევრი, მაგრამ სარგებლობენ კონკრეტულ თემში, სოფელში თუ მუნიციპალიტეტში საზოგადოების მხარდაჭერით და ამ ტიპის კანდიდატებიც გვეყოლება, თუმცა რა თქმა უნდა, გვეყოლება პარტიული კანდიდატები წარმოდგენილი ორივე პარტიის მხრიდან და შესაბამისი საერთო მხარდაჭერაც ექნება. ამიტომაც იყო საჭირო რომ უფრო მეტი დრო გამოგვეყენებინა და დაგვეთმო ამ მოძიების და შეთანხმების პროცესში. რა თქმა უნდა, ეს ბოიკოტის ნაწილიც მოქმედებს ადამიანებზე, თუმცა უკვე ბოლო კვირების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ძალიან აქტიურად დავიწყეთ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შეხვედრები ადამიანებთან, იმასაც ვხედავთ, როგორ იცვლება ეს დამოკიდებულება, იმიტომ რომ ერთის მხრივ ადამიანები ხედავენ, რომ პარტიებმა, რომლებმაც გამოაცხადეს ბოიკოტი, ეს პარტიები ამომრჩეველს და მათ მხარდამჭერებსაც ვერ თავაზობენ ვერანაირ კონკრეტულ გეგმას, თუ ბოიკოტის ფარგლებში რა ქმედებებს განახორციელებენ და როგორ ემსახურება ეს ქართული ოცნების რეჟიმის მინიმუმ შესუსტებას. იმ ნაწილის გარდა ერთადერთი კონკრეტიკა, რაც აქამდე გავიგეთ, არის ის, რომ ეს პარტიები აპირებენ იარონ მოსახლეობაში და ადამიანებს უთხრან არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, რაც ჩვენი გადმოსახედიდან მინიმუმ აბსურდია და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ემსახურება ქართული ოცნების რეჟიმის ინტერესებს და იმედი მაქვს, რომ ამისი გადააზრება მოხდება ჩემი კოლეგების მხრიდან და ამ ტიპის კამპანიას არ აწარმოებენ და ამის პარალელურად ადამიანები ხედავენ ჩვენი და ლელოს ერთობლივ ცდილობას, რომ ყველა მუნიციპალიტეტში მაქსიმალურად აქტიური კამპანია გქონდეს და ბრძოლა გავუმართოთ ქართული ოცნების იმ კორუფციონერ კანდიდატებს, რომლებსაც ხელმეორედ ასახელებენ, ისინი უმრავლეს მუნიციპალიტეტებში და შესაბამისად ადამიანები, როდესაც ხედავენ ერთ მხარეს უმოქმედობას და მეორე მხარეს ცდილობას იმისი, რომ ქართულმა ოცნებამ ყველა მუნიციპალიტეტი არ ჩაიბაროს უბრძოლებლად, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა უკვე მათ შორის თავიდან ბოიკოტის მომხრე ამომრჩეველთა მოსაზრებებსაც ხედავთ, რომ იცვლება. რაც უფრო მეტი დრო გავა, დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანები გაიაზრებენ იმ პასუხისგებლობას, რომ ჩვენ არჩევნებით ვაძლევთ შანსს ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება დღეს კიდევ ეშინიათ, რომ ღიად გამოხატონ პროტესტი, შეიძლება ვერ გამოდიან ვერც თბილისში და ვერც რაიონებში საპროტესტო აქციებში ვერ იღებენ მონაწილეობას, მაგრამ აქვთ სურვილი, რომ საკუთარი პროტესტი დააფიქსირონ და არჩევნებში მოსვლა არის ამისი შესაძლებლობა და მათ უნდა დახვდეთ ბიულეტენში ოპოზიციურად განწყობილი კანდიდატი და ამ ადამიანებს ეს არჩევანი არ უნდა დაუწყოს. დანეთ რომ დაწყებული გაქვთ წინა საარჩევნო კამპანია. ანუ რამდენად იცნობთ გურიაზე, უშუალოდ გურიაზე რო გადავიდეთ, რამდენად იცნობთ გურიის პრობლემებს, თქვენი პარტია, რაზე აკეთებთ ფოკუსირებას და თქვათ რა არის ამჯერად გურიის პრიორიტეტი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ამბობს მოსახლეობა, თუ აქტიურად გაქვთ უკვე კამპანია დაწყებული და როგორ ხვდება მოსახლეობა, ანუ გამოხატავს მზაობას იმასთან დაკავშირებით, რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა? როგორც გითხარით, დამოკიდებულება ერთგვაროვანი ნამდვილად არ არის, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ ამ შეხვედრების დროს, რომ ერთის მხრივ, როდესაც საუბრობთ ზოგად პოლიტიკურ დღის წესრიგზე და მე შემდეგ უკვე კონკრეტული მუნიციპალიტეტების პრობლემებზე, ასევე ვისაუბროთ და დავარწმუნოთ ადამიანები არჩევნებში მოსვლის აუცილებლობაზე. რაც შეეხება უკვე რეგიონულ ჭრილში კამპანიის დაწყებას, ოფიციალური კამპანია ფორმალურად გაიხსნება მაშინ, როდესაც მოხდება წარდგენა, თუმცა არაფორმალურად და უკვე ადგილზე შეხვედრების დონეზე ეს პროცესი მიმდინარეობს. გურიის შემთხვევაშიც გვექნება ძალიან საინტერესო შეთავაზებები და მე მინდა რომ ეს ყველაფერი ამ ეტაპისთვის დავტოვო, ასე ვთქვათ, შემდგომი წარდგენისთვის წინასწარ არ გავამხილო ეს კონკრეტული შეთავაზებები და ერთადერთი შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო კამპანია გვექნება, იქნება კონკრეტული საუბარი კონკრეტული პრობლემების მოგვარების გზებზე და უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა გააზრებული აი თქვენ წინა საარჩევნო პროგრამა გურიასთან მიმართებაში რას ითვალისწინებს? კონკრეტულად რომ ჩვენი წინა საარჩევნო კამპანია პროგრამა გურიასთან მიმართებაში დღეს თავ შევიკავებ კონკრეტიკას საუბრისგან, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე წარდგენის დროს ერთობლივად მოხდება, როგორც მაჟორიტარების წარდგენის დროს, ასევე კამპანიის ნაწილით ერთობლივად წარვადგენთ. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით
გითხრით და ჩვენ მსმენელს ვუთხრა რომ რა თქმა უნდა ეს არ იქნება ტიპიური კამპანია, მუნიციპალური კამპანია, იმიტომ რომ ამ ყველაფერს წინ აქვს ძალიან მძიმე პოლიტიკური მდგენელი და შესაბამისად ერთის მხრივ საუბარი კიდევ ერთხელ გვექნება იმ რეალობაზე, რაც ქართულმა ოცნებამ შექმნა საქართველოში და ჩვენ არ ვესაუბრებით მხოლოდ ჩვენი პარტიის და ოპოზიციურად განწყობილი ვთქვათ ადამიანებს, არამედ ვესაუბრებით მაქსიმალურად იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება რაღაცა პერიოდის განმავლობაში ქართულ ოცნებას უჭერდნენ მხარს, მაგრამ ეხლა მინიმუმ კითხვის ნიშნები აქვს. და სამწუხაროდ ასევე ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ დღეს ქართულ ოცნებას ყავს იმაზე მეტი მხარდამჭერი, ვიდრე იმსახურებს. და ეს არის ჩვენი ოპოზიციის პასუხისგებლობა, რომ თითოეულ ამ ადამიანამდე მისვლა შევძლოთ და შევძლოთ ამ ადამიანების იმის ახსნა თუ რატომ უნდა შეიცვალოს ქართული ოცნების რეჟიმი, იმიტომ რომ ეს თუ ეს დროულად არ მოხდა, ჩვენ რამდენიმე კვირაში უკვე მივიღებთ ძალიან მძიმე შედეგს და ამ შემთხვევაში გულისხმობ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას, რაც რეალურად იწვევს იმას, რომ მინიმუმ რეგიონების მოსახლეობას, რომელსაც აქამდე შესაძლებლობა ჰქონდა, რომ თუნდაც სამუშაო ვიზიტით წასულიყვნენ და ესარგებლად სამუშაო შესაძლებლობებით ევროკავშირში შეეზღუდება. რამდენიმე დღის წინ თქვენ ნახეთ უკვე პოლონეთის მთავრობის განცხადება, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ძალიან გართულდება ამ ტიპის სამუშაო შესაძლებლობების მიღება. ეს ნიშნავს იმას, რომ აი უბრალოდ სტატისტიკას რო ჩახედავთ, მხოლოდ ბოლო წლებში 10,000-ობით ადამიანი სარგებლობდა ამით, რაც ჩვენი ოჯახებისთვის იქნება ძალიან მძიმე დარტყმა. და პოლონეთმა უკვე დაიწყო სამწუხაროდ შეზღუდვა და თუ ვიზა ლიბერალიზაცია შეჩერდა, ეს კიდევ უფრო მეტ ადამიანს დააწვევა კისერზე. გუშინ უკვე საუბარი იყო ევროსაბჭოს დატოვებასთან დაკავშირებით და ჩვენს გაძევებასთან დაკავშირებით, ანუ ცხადია რომ აღარ უნდა გაგვიკვირდეს მსგავსი განცხადებები და ძალიან სამწუხარო ალბათ ვერავინ ვერ წარმოვიდგენდით იმას, რომ 30 წლის წინ, როდესაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და გავხდით ევროსაბჭოს წევრი, რომ ოდესმე დადგებოდა ის რეალობა ამ ქვეყანაში, როდესაც ევროსაბჭოში ჩვენი მეგობრები ისაუბრებდნენ საქართველოს ევროსაბჭოდან გარიცხვის შესაძლებლობაზე. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მძიმე რეალობა და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მაქსიმალურად შევძლოთ ჩვენი პარტნიორების დარწმუნება და ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ ქართული ოცნების რეპრესიული ქმედებები არ უნდა შეეხოს და არ უნდა დაზარალდნენ ამის გამო საქართველოს მოქალაქეები და ინდივიდუალური პასუხისგებლობა უნდა დადგეს, იქნება ეს ერთობლივი სანქციები თუ ინდივიდუალური სანქციები. მაგრამ რაც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ ოპოზიციურმა პარტიებმა თუ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენი პარტნიორები ხედავენ, რომ რა ტიპის დამოკიდებულება, როგორც ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების და პარტნიორების მიმართ ხედავთ, აი წერილებზე აგზავნიან, ამ შემთხვევაში გულისხმობ უკვე ტრამპის ადმინისტრაციას, ქართული ოცნება შესაძლებლობას არ ტოვებს, რომ სალანძღავი და საგინებელი წერილები გააგზავნოს ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაჩერებულია სტრატეგიული თანამშრომლობა ეს იმ ფონზე, როდესაც აქამდე ვიყავით რეგიონში ლიდერი და ეხლა ვხედავთ, რომ ამერიკული ინტერესები უკვე მიმართულია ჩვენი მეზობელი ქვეყნების ეკონომიკური კეთილდღეობის გაძლიერებისთვის. ამ თვალსაზრისით რამდენად მნიშვნელოვანი იყო მაგალითად ოპოზიციური პარტიების გააერთიანება და ბოიკოტი მთლიანად ამ არჩევნებთან დაკავშირებით. ამასაც კითხავთ და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით იმ თვალსაზრისით, რომ ჩართვაში ბრძანდებით და პარტიაში არსებულ განხეთქილებასთან დაკავშირებით და პარტია დატოვა ნათია მეზრუშვილმა, თეონა ბარდიამ საუბარი იყო თევზაძესთან დაკავშირებით, თუმცა მან ეს არ დაადასტურა. რამდენად დამაზიანებელი არის ეს პროცესი თქვენთვის, თქვენი პარტიისთვის, თუ შეიძლება რომ ვუთხრათ მაყურებელს. კი ბატონო, პირველ რიგში გეტყვით, რომ კიდევ ერთხელ რომ ჩვენ არასდროს არ განგვიხილავს ბოიკოტი, როგორც შესაძლებლობაც კი, იმიტომ რომ თვლით და დღემდე ვთვლით და თავიდანვე ვთვლით, რომ ბოიკოტი და არჩევნებში არ მონაწილეობა აწყობს მხოლოდ ქართულ ოცნებას. რაც შეეხება იმედის პროპაგანდისტული მედიას ვერ ვუწოდებ, მათ უბრალოდ არიან ჩვეულებრივი პროპაგანდისტული სააგენტო, მიერ გაცხადებულ ტყუილებს, არც ერთ თქვენს მიერ ჩამოთვლილ ადამიანს პარტია არ დაუტოვებია.
მესმის რომ ეს ყველაფერი იმედის მხრიდან და ქართული ოცნების მხრიდან ემსახურება იმას რომ მათ ვერანაირი გზებით ვერ შეძლეს დისკრედიტაცია მოეხდინათ პარტიის და მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ ჩვენ არ ჩავთვლიყავით არჩევნებში ისინი ცდილობდნენ რომ ჩვენ და ლეოს შორის ეს საერთო კანდიდატების გარშემო შეთანხმება არ შემდგარიყო და რა თქმა უნდა ეხლა უკვე უბრალოდ აქვს ძალიან უსუსური მცდელობა რომ აღქმები შექმნან ვითომ პარტიაში რაიმე პრობლემა არც ერთ ამ ადამიანს თქვენ ვინც ჩამოთვალეთ და იმედმა ვინც გაავრცელა პარტია არ დაუტოვებია თითოეული მათგანი საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში აქტიურად არიან ჩართულები საარჩევნო კამპანიაში და თქვენ ნახავთ უკვე მათ უკვე საჯაროდ ზოგიერთს მაჟორიტარობის კუთხით ზოგიერთს წარგენით როგორც მერობის კანდიდატებად მთლიანად მთელი პარტია ჩართულია საარჩევნო კამპანიაში და თითოეული ჩვენთაგანი იბრძოლებს სხვადასხვა როლში იქნება კიდევ ერთხელ ეს მაჟორიტარობის კუთხით თუ როგორც მერობის კანდიდატი. და ბოლო კითხვა ჩემი, როგორია თქვენი გეგმა, თქვენი პარტიის გეგმა არჩევნების მოგების შემთხვევაში გარკვეულ მუნიციპალიტეტებში ეს თუ მთლიანი სურათი არ იქნება და ასევე წაგების შემთხვევაში რას ეტყვით ამ მომრჩეველს და რა არის თქვენი სათქმელი წინა საარჩევნოთ? ჩვენთვის კიდევ ერთხელ განმეორდები ამ არჩევნებში მონაწილეობას აქვს პრინციპული მიზანი. ეს მიზანი ემსახურება იმას, რომ მაქსიმალურად შევასუსტოთ და დავიწყოთ ქართული ოცნების, ვთქვათ, დამარცხებისკენ გადავდგეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, იმიტომ რომ ის თქვენ რაც ახსენეთ თავიდანვე თუნდაც პოლიტიკური პატიმრები, რომლებიც ყავს ჩვენთვის მთავარი ამოცანა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, რაც გაცხადებული ქონდა, არ შეცვლილა. ეს ორი ამოცანა რჩება. პირველ რიგში ეს არის პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება და მეორე ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. რა თქმა უნდა, პოლიტიკური კრიზისი ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე არ განიმუხტება. მაგრამ მუნიციპალურ არჩევნებში აი მაგალითად ოზურგეთში თქვენი ანუ პირობითად ვამბობ ოზურგეთში თქვენი მერი ან თქვათ ბათუმში თქვენს მიერ წარდგენილი მერი რა სურათ შეცვლის და რა იქნება? ამ მუნიციპალურ არჩევნებში ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილეობის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ამოცანა სწორედ არის ის რომ არც ერთ მუნიციპალიტეტში ოცნებას არ მივცეთ შესაძლებლობა რომ უკრძალველად ჩაიგდონ ძალაუფლება ხელში ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში ჩვენ გვაქვს გამარჯვების ამბიცია და შესაბამისად შემდეგ უკვე ლელოსთან ერთად იქნება ეს საერთო ფრაქციები თუ სხვადასხვა ერთობლივი ესე ვთქვათ პოლიტიკური ბრძოლის მეთოდები შემდეგ უკვე რა თქმა უნდა აი ამ 5 ოქტომბრის რეალობის მიხედვით უკვე გავაგრძელებთ ბრძოლას ახალი საპარლამენტო არჩევნების მზადებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ. მაყურებელს კი ვეტყვი რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თამარ კეკენაძე გახარია საქართველოსთვის პოლიტსაბჭოს წევრი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.